მოგესალმებით. Დღევანდელი ჩვენი განცხადების მიზანი საპრესის კომიტეტის კულტურული მემკვიდრეობისთვის გახლავთ ერთი მეტად შემაშფოთებელი ფაქტი, კერძოდ იმის შესახებ, რომ ბრიტანეთის მუზეუმიდან დაკარგულ 2000-მდე ექსპონატ შორის შესაძლოა ქართული საგანძურიც იყოს. Რის შესახებაც ამ დრომდე არ გაუცელებია შესაბამისი განცხადება არც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს, არც ბრიტანეთში საქართველოს საელჩოს. Და შესაბამისად ჩვენ მოუწოდებთ მათ, რომ დაინტერესდნენ აღნიშნული ექსპონატების ბედით, მოიძიონ, მოიკვლიონ და გაასაჯაროვონ ინფორმაცია. Რამე თუ ეს ექსპონატები გახლავთ არამარტო ქართული, არამედ მსოფლიო მნიშვნელობის საგანძური და აღნიშნულ ექსპონატებს შორის გახლავთ ისეთი მნიშვნელოვანი არტეფაქტები, როგორიც გახლავთ დავით აღმაშენებლის უნიკალური მონეტა, ბრინჯაოს მონეტა, მისი მეფობის პერიოდში მოჭრილი, ასევე ნინო უორდროპის ძალიან ძვირფასი ჯვარი, რომელიც მადლიერმა ქართველმა მოსახლეობამ საჩუქრად გადასცა საქართველოზე უზომოდ შეყვარებულ დიპლომატს, ოლივერ უორდროპს, მისი ქალიშვილისთვის, ნინოსთვის საჩუქრად. Გარდა ამისა, აქ გახლავთ განთავსებული ესე იგი სამკაული, რომელიც ეკუთვნოდა დედოფალ ქეთევანს და გარდა ამისა აქ ინახება რუსუდანის, ლაშა გიორგის და გიორგი მეთორმეტის დროინდელი მონეტები. Აღნიშნული საგანძური, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი გახლავთ ერი ქართული მოსახლეობისთვის და ჩვენი, ასე ვთქვათ, მოწოდება და მოთხოვნაა, რომ სასწრაფოდ იყოს ინფორმაცია მოძიებული მათი ამჟამინდელი ბედის შესახებ. Ამ ექსპონატების დაკარგვასთან დაკავშირებით ინფორმაცია გავრცელდა ჯერ კიდევ აგვისტოში, თუმცა უკვე ეს ინფორმაცია ოფიციალურად დადასტურდა და ესე იგი 2023 წლის აგვისტოში თანამდებობიდან გადადგა მუზეუმის დირექტორი ჰარტვიგ ფიშერი. Ხოლო მუზეუმის ადმინისტრაცია ამჟამად აცხადებს, რომ ესე იგი ამ აღნიშნული ექსპონატებიდან მოხერხდა დაახლოებით 60-მდე არტეფაქტის დაბრუნება, თუმცა დანარჩენების ბედი ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, გაურკვეველია და უახლოეს მომავალში მუზეუმი აპირებს ამ აღნიშნული ექსპონატების, ასე ვთქვათ, გაციფრულებას, 8 მილიონამდე ექსპონატია და მათ გაციფრულებას დაახლოებით 5 წელი დასჭირდება, ალბათ სავარაუდოდ, რათა ასეთი გზით უფრო ღია გახადოს იგი საზოგადოებრივ ისთვის. Რაც შეეხება ამ ექსპონატების ბედს, რა თქმა უნდა, მის მიმართ უნდა იყოს მეტი ინტერესი, როგორც, ასე ვთქვათ, საერთაშორისო უწყებებში, ასევე საქართველოს საკანონმდებლო ორგანოებში. Პირველ რიგში ეს არის, რა თქმა უნდა, საგარეო საქმეთა სამინისტრო და საქართველოს სპორტის, კულტურისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ჩვენ მოუწოდებთ მათ კიდევ ერთხელ, რომ დაინტერესდნენ აღნიშნული ექსპონატების ბედით, მოიკვლიონ ეს ინფორმაცია, გაასაჯაროვონ და საზოგადოებისთვის გახადონ ხელმისაწვდომი. Რამე თუ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან საჭირო როტო საკითხია არამარტო ჩვენთვის, არამედ მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობისთვის.